დილამშვიდობისა დავაგრძელებ Are the Rich Happy? პატარა იუმორისტული ჩანაწერის კითხვას და სულ ვაგრძელებთ ბოლო აბზაციდან. But after all, Mr. Spock's troubles, for he is a single man with no ties, are in a sense selfish. Bos Mr. Spock-ის წუხილი და დარდი, რადგანაც ის მარტოხელა კაცია და პასუხისმგებლო tais კავშირებია, საზოგადოებრივი კავშირები შეიძლება იყოს, მაგრამ ამ შემთხვევაში პასუხისმგებლობებია, ხო, არაფერი უბორკავს, არანაირი პასუხისმგებლობა არ უბორკავს ხელფეხს. Are in a sense selfish, ანუ ერთი მხრივ ეგოისტურია. It is perhaps in the homes, or more properly in the residences of the rich, that the great silent tragedies are being enacted every day. შესაძლოა სახლში უბრალოდ ბოდიშით და მდიდრების რეზიდენციებში თამაშდება are being enacted, იქნება თამაშდება და პასივია, are being enacted, არის გათამაშების ყოფაში, გათამაშების პროცესში. თამაშდება დონიანი უნებითია, ხო? ტრაგედიები თამაშდება. Of the rich, იქნება და მათ სახლებში, რეზიდენციებში თამაშდება ეს ტრაგედიები და ჩვენ ვხედავთ, of which the fortunate poor know and can know nothing. რომელთა შესახებაც უფრო ბედნიერი და იღბლიან ღარიბებს არაფრის ცოდნა არაფერი იციან და არ შეუძლიათ რომ იცოდნენ. I saw such a case only a few nights ago at the house of the Ashcroft Fowlers, where I was dining. ზუსტად ასეთ შემთხვევა ვნახე რამდენიმე საღამოს წინ Ashcroft Fowlerების სახლში, სადაც ვსადილობდი. As we went in to dinner, Mrs. Ashcroft Fowler said in a quiet aside to her husband. როცა სასადილოდ შევედით, Mrs. Ashcroft Fowlerმა გვერდზე said in a quiet aside, მიჩუმათებულად გვერდზე რაღაც უთხრა თავის ქმარს. Has Meadows spoken? He shook his head rather gloomily and answered. Meadows ხმა მოიღო, კითხა მან დაყურებულმა გააქნია თავი gloomily, დაყურებულმა. ჩვენ ხშირად მიზედას ზეცერთავად ვაკეთებთ ქართულში, gloomily ინგლისურში, მიზედა ქართულში ზეცერთავ გვექნება და თან შევუწყობთ სახელს, ხო, დაყურებულმა გააქნია თავი, უფრო ადვილია, ვიდრე თქვა დაყურებილად გააქნია თავი. And answered, no, he has said nothing yet. არა, მას ჯერ არაფერი უთქვამს. I saw them exchange a glance of quiet sympathy and mutual help. დავინახე როგორ გაუცვალეს ერთმანეთს მზერა, რომელშიც გამორჭვიოდა ორხრივი თანაგრძნობა და დახმარების სურვილი, like people in trouble who love one another. სწორედ როგორც ხალხი, რომელსაც დიდი ტრაგედია დაატყდება თავს, მაგრამ სიყვარული უყვართ ერთმანეთი და სიყვარული აძლებინებს. ანუ ხანდახან ქართულში კიდე დაკონკრეტება გინდა კონტექსტის. იმიტომ რომ ქართულში ძირითადად ეგრე ვართ ხოლმე, კონტექსტს მერე ვაკონკრეტებთ, ჯერ ძალიან ზედაპირულად ლაპარაკობთ და მერე ვაკონკრეტებთ. ამიტომ თარგმანისას ხან უბრალოდ ვაკონკრეტებ ხოლმე და იქ არ წერია ეს დაკონკრეტებულად. They are old friends and my heart beat for them. ისინი ჩემი ძველი მეგობრები არიან და გულმა ფანცქალი დამიწყო, არ იქნება ხო ფანცქალი დამიწყოს ხო ემოცია, ანუ გული ძალომად ამიძგერდა შიშისგან, შიშით ამიძგერდა, თანაგრძნობით ამიძგერდა. All through the dinner, as Meadows, he was the butler, poured out the wine with each course. მთელი სადილის განმავლობაში Meadowsი, რომელიც მათი ბატლერი იყო, ანუ მოსამსახურე, კაცი მოსამსახურე, რომელიც ლაქია, უფროსი ლაქია, ანუ ემსახურება ადამიანს წრუმა რაღაცეებში, შესასრულებელ მოქმედებებში, რომელიც ადამიანმა თვითონაც შეიძლება, ეგრეთად ჩაცმაში, კარიგის გაღება, დახურვა და ასე შემდეგ. ღვინოს ასხამდა თითოეულ კერძის ჩამოტარებისას. I could feel that some great trouble was impending over my friends.
გრძნობდი რაღაცა დიდი გასაჭირი დასწოლოდათ ჩემს მეგობრებს. After Mrs. Ashcroft Fowler had risen and left us, and we were alone over our port wine, I drew my chair near to Fowler's, and I said, "Rოცა Mrs. Ashcroft Fowler წამოდგა და დაგვტოვა, მარტო დავჭით პორტვეინის ჭიქასთან, სკამი მივაჩოჩე, მივათრიე, გავათრიე, მეგობართან, Fowlerთან მივუჩოჩდი, სკამიანად და ვუთხარი, My dear Fowler, I'm an old friend, and you'll excuse me if I seem to be taking a liberty, but I can see that you and your wife are in trouble. Ჩემოძებასო Fowler, ჩემ ძველი მეგობარი ვარ და ვიცი მაპატიებ თუ ისე გამოჩნდები, რომ სიმზე მგონი გავაკეთეთ, ხო? აღარ მახსოვს რა ჩავწერე ბოდიშით. Sorry. ისე ჩანს თითქოს თუ ისე გამოჩნდები, რომ თითქოს თავს უფლებას ვაძლევ, taking a liberty, თავს ზედმეტის უფლებას ვაძლევ. Taking a liberty იქნება თავს ზედმეტის უფლებას მივცემ. მაგრამ ხედავ, რომ შენ და შენი ძოლი დიდ გასაჭირში ხართ. Yes, he said very sadly and quietly. We are. დიახ, თქვა მან ძალიან ნაღვლიანად და ჩუმად. ნამდვილად ვართ. Excuse me, I said. Tell me, for it makes a thing easier if one talks about it. Is it anything about meadows? ბოდიში თქვი მე არა მომიყევი, რადგან უფრო, შოთა რუსთავის მომიშველებ, დიდი ჭირია, დიდი ლხინია ჭირთა თქვა, თუ კაცსა მოუხდებოდეს. კარგი თარგმანია, უფრო ადვილი, უფრო ცუდი თარგმანია, ყველაფერი უფრო ადვილი ხდება, როცა ადამიანი ამაზე ლაპარაკობს, გასაჭირი უფრო მსუბუქდება, როცა ადამიანი ამაზე ლაპარაკობს. Meadows რამეს ჭირს? Yes, he said, it's about meadows. ხო, meadows ჭირს რაღაც. There was silence for a moment, but I knew already what Fowler was going to say. I could feel it coming. სიჩუმე ჩამოვარდა, მაგრამ ვიცოდი უკვე რა სიტყოდა. Fowler-ი გრძნობდი, რომ რაღაც გვიახლოვდებოდა. Meadows, he said presently, constraining himself to speak with as little emotion as possible, is leaving us. Meadows-ი თქვა მან, თავს იკავებდა, constraining himself, ხო თავია, ხო myself, ჩემი თავი, yourself, შენი თავი. თავს იკავებდა და ლაპარაკობდა, რაც შეიძლება მცირე ემოციებით, as possible, as little emotions as possible. Meadows-ი გვტოვებს. Poor old chap, I said, taking his hand. აქ სიტყვათა თამაშია, is leaving us or რამე შეიძლება ნიშნავდეს, ხო? გვტოვებს გაღმა გადის, გვდება, გვტოვებს სამსახურიდან მიდის. რადგანაც ასეთ შეწუხებულები არიან, წერალს გონია, რომ ავტორს გონია, რომ გვდება, ამიტომაც ეს თანაგრძნობა, ხო? საწყალი კაცი ვთქვი და მის ხელი ხელში ავიღე. It's hard, isn't it? He said. რთულია რა თქვა მან. Franklin left last winter. No fault of ours. We did everything we could. And now Meadows. Franklin-ი წავიდა ჩვენგან. ისე რომ ჩვენი ბრალი არ ყოფილა, ყველაფერი ვაკეთებდით რაც შეგვეძლო. და ახლა Meadows-ი მიდის. There was almost a sob in his voice. ლამის ხმა, ქვითინი ამოსკდა, ქართულად ესე ვიტყვით. ინგლისელებმა ხმაში ლამის ქვითინი გაურია. He hasn't spoken definitely as yet, Fowler went on, but we know there's hardly any chances of his staying. ჯერ არაფერი არ ვთქვამს გადაწყვეტით, speak definitely, გადაწყვეტით თქვა რამე. მაგრამ ვიცით რომ შანსი არ არის, თითქმის არ არის შანსი, იმის შანსი რომ დარჩეს. Hardly any chance of his staying. Does he give any reason? I asked. Mrs. Gitchra, nothing specific, said Fowler. It's just a sheer case of incompatibility. Meadows doesn't like us. არაფერი განსაკუთრებული თქვა Fowler-მა. უბრალოდ ხასიათის შეუწყობლობის incompatibility არის ხასიათის შეუწყობლობა, როცა თოქმარი მაგალითად ერთმანეთს ვერ ეწყობა ხასიათით, მიზეზია გაყრისა, ხო? Meadows არ მოწონვართ. He put his hand over his face and was silent.
მან სახეზე ხელი აიფარა და გაჩუმდა. I left very quietly a little later without going up to the drawing room. ძალიან სწრაფად, ძალიან ჩუმად გავედი ცოტა ხნის მერე ისე რომ აღარც გავედი მისაღებ ოთახში. A few days afterwards I heard that meadows had gone. რამდენიმე დღის მერე გავიგე რომ meadows წასულიყო. The Ashton Fowlers, I'm told, are giving up in despair. როგორც მეუბნებიან Ashton Fowlerები სასწორკვეთილები და დახოცილები არიან ჭირისგან. They are going to take a little suite of 10 rooms and 4 baths in the Grand Palava Hotel and rough it there for the winter. ისინი აპირებენ რომ პატარა 10 ოთახიანი ნომერი აიღონ 4 აბაზანით Grand Palava Hotelში და rough უხეშია და აქ ზმნა არის rough. ანუ rough it there for the winter როგორღაც გაიტანონ ზამთარი როგორღაც ზამთარს თუ გადაურჩი როგორ ქარმა თუ იმიტომ მოკლედ როგორღაც გადაიტანოს ზამთარი. Yet one must not draw a picture of the rich in colors altogether gloomy. თუმცა არ არის აუცილებელი one must not draw მას ამ შემთხვევაში არ აუცილებელი რომ დიდრების სურათი დავხატოთ ისე რომ მხოლოდ ნაღვლიანი ფერები ჩანდეს. There are cases among them of genuine light-hearted happiness. არის მათ შორის ისეთ შემთხვევებიც, როცა შეგხვდება მართლა გულითადი ბედნიერი ადამიანი. I have observed that is especially the case among those of the rich who have the good fortune to get ruined, absolutely and completely ruined. მე შემჩნეული მაქვს, I have observed, მაქვს შემჩნეული, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, იმ დიდრებს შორის, რომელსაც კარგი ქონება აქვთ, გასაფლანგავი to get ruined. გასაფლანგავი მთლიანად ბოლომდე წყალზე რო დარჩნენ და ყველაფერი რო გაფანტონ და თავი გაინადგურონ ამისთვის იყენებენ. They may do this on the stock exchange or by banking or in a dozen other ways. მათ შეუძლიათ ეს გააკეთონ ბირჟაზე, ან საბანკო თამაშებში, ან რავი, ათობით სხვა შემთხვევაში. The business side of getting ruined is not difficult. ანუ თავის განადგურება, გაკოტრება, მშალზე დარჩენა, get ruined ამ შემთხვევაში ყველაფერი ქართულად იქნება. ძნელი არა. Once the rich are ruined, they are, as far as my observation goes, all right. როცა მდიდრები გაკოტრდებიან, მშალზე დარჩებიან, რამდენადაც ჩემს დაკვირვებას უნახავს და შეუმჩნევია, უკვე თავს კარგად გრძნობენ. They can then have anything they want. მე შეუძლიათ ყველაფერი გქონდეთ, რაც უნდათ. I saw this point illustrated again just recently. სუსტად ეს შემთხვევა თვალსაჩინოდ დავინახე illustrate თვალსაჩინოდ დაანახო ვიღაცას ამ ბოლო დროს. I was walking with a friend of mine and a motor passed bearing a neatly dressed young man. მეგობართან ერთად მიდიოდი ფეხით, როდესაც მანქანამ ჩაიარა და შეგ neatly dressed არის კოხტად გამოწყობილი, სუფთად კოხტად ლამაზად გამოწყობილი ახალგაზრდა კაცი იჯდა. Chatting gaily with a pretty woman. და რაღაცას ეკურკურებოდა chat ბევრი რამე შეიძლება იყოს კურკური, ჭიკჭიკი, ჭორაობა კიდე რას აკეთებ ამ შემთხვევაში ლექსიკა გამიღარიბდა ლამაზ ქალს. My friend raised his head and gave it a jaunty and cheery swing in the air as if to wave goodwill and happiness. მეგობარმა ქუდი ასწია და gave it a jaunty cheery swing რწევაა და give a hat a swing გამოთქმა ხო ანუ ფრაზული შემოსმელი ეგრეთ წოდებული მისცა ქუდს კარგი შენჭღრევა ხო რაც ქართულად შეიძლება ზოგჯერ ვიხმაროთ ხო მიდი მიეცი მაგ თქვათ ძრავას ერთი მიდი ანუ შენჭღრევა არ ვიცახით შეიძლება სხვა შემთხვევებში ვიცახით ყოველ შემთხვევაში ქართულად თარგმნით ქუდი გულიანად და მხიარულად აბრიალა ჰაერში in the air
თითქოს ბედნიერებასა და goodwill სიკეთეს მადლს goodwill მადლია goodwill-ის მაღაზიები არის მადლის მაღაზიები ანუ სიცხეზე ცუდად მოქმედებს ჩემს ბოდიში და პლუს კელები poor old Edward Overjoy, he said, as the motor moved out of sight. საწყალი ჩვენ ძველი Edward Overjoy თქვა მან, როცა მანქანა თვალს მიეფარა, moved out of sight. თვალს მიეფარა. What's wrong with him? I asked. რა ჭირს? Hadn't you heard? Said my friend. რა ვერ გაიგე? He's ruined, absolutely cleaned out, not a cent left. გაკოტრებულია საერთოდ პირწმინდად, მშრალზე დარჩა 1 ცენტიც არაბადია. Dear me, I said, ღმერთო ჩემო, that's awfully hard. I suppose he'll have to sell the beautiful motor. რა საშინელება? ალბათ მოუწევს გაყიდოს მოდალური have to, ხო? მოუწევს გაყიდოს თავის შვენიერი მანქანა. My friend shook his hand. მეგობარმა თავი გაიქნია. Oh no, he said. He'll hardly do that. I don't think his wife would care to sell that. არ მგონია გააკეთოს, არ მგონია ცოლს უნდადეს რომ გაყიდოს. My friend was right. ჩემი მეგობარი მართალი აღმოჩნდა. The Overjoys have not sold the motor. Overjoys ოჯახს არ გაუყიდია მანქანა. Neither have they sold the magnificent sandstone residence. არც თავეთი ბრწყინვალე რეზიდენცია გაუყიდიათ. They are too much attached to it. იცით ძალიან მიჩვეულები არიან. I believe to sell it. ალბათ იმისთვის რომ გაყიდონ. Some people thought they would have given up their books at the opera. ზოგი ფიქრობდა რომ ლოჟასაც დათმობდნენ ოპერაში, but it appears not. მაგრამ როგორც ჩანს არა. They are too musical to care to do that. ძალიან უყვართ მუსიკა იმისთვის რომ ასეთი რამე მოიმოქმედონ. Meantime, it's a matter of general notoriety that the Overjoys are absolutely ruined. ამასობაში ყველამ იცის ეს საშინელი ამბავი, რომ Overjoyები გაკოტრებულები არიან. In fact, they haven't a single cent. რომელიც ცენტს არ აქვთ. You could buy Overjoy, so I'm informed, for $10. როგორც მეუბნებიან, Overjoy შეიძლება $10 იყიდონ. Okay. მგონი ეს არის მთელი Are the rich happy? ისო ჰიტლერი. So, დაგემშვიდობებით, დროებით.